ბევრ საქმეებში ერთ-ერთი გასვლა და რაღაცის გაკეთება არის პოსტერების და ნახატების ჩარჩოში ჩასვლა. ვის ახსოვს ვიდეო, მე ჩემი ნახატები ჩარჩოში ჩავსვი. ახლა ახალი ადამიანი. აწიოს ხელი. და აი აქ გვაქვს დამხმარე. ხო. და ეხლა მივდივართ. ერთი დიდი პოსტერი გვაქვს, ერთი Beatles-ის, ერთი წიგნის ფესტივალზე ნაყიდი და მივდივართ, რომ სამივე მივსიამოვნოთ. შევარჩიოთ ჩარჩო, ალბათ ძალიან მინიმალისტურად შევარჩიოთ, მაგრამ თითქმის რომ კიდევ ერთხელ რაღაცა სასიამოვნოა. ჩარჩოში ჩასვით, პოსტერი ჩვენთან ერთად. ეგეთი ვლოგია. კიდევ უნდა მოკლედ კიდევ უნდა ვიყიდოთ ის რა ქვია და სახატავი რაღაცა ნივთები, იმიტომ რომ აგარაკისთვის ჩემმა სახელგონებულმა მხატვარმა ნახატი ნახატა. ძალიან მაჭერ. ლამაზად ჩანს. აი, მოვედით, რა ვიცი, ვისაც უყვარს ნახატები, ხატვა, ჩარჩო, პოსტერი, რა ვიცი, 1000 რამე, ფერები, მოლბერტი, კაი გოგოები გადაყვებიან თან. მომავალ დროში შეგაგვიყვება. გვაქვს მამას ლონდონში ნაყიდი ესეთი Beatles-ის და ასევე მესამე არის იქით. ამისთვის არის შექმნილი დედა დამიჯერე. ხო, მაგრამ ცოტა ისეთი ძველებური ჩარჩოა. ძალიან ლამაზია. ერექეთ ესე ძველებური და ეგ გამოკვეთის კაი იქნება. არა, ეს ძალიან ძალიან basic-ია. ლურჯი ხო არ ვქნათ, იმიტომ ნახე, არის ბორდოსფერი კედელი და არის ლურჯი კედელი. ნახე. აუ, რა მაგარია. აუ, ძალიან ეფექტურია. აი, რო დამიჯერე, რო დამიჯერე, ანუ. ნე, ყვაჩა. Picture. ნახე, ანუ რო ხატავ, რაც ცოტა არის, ის უნდა მოიყვანო და უნდა ისქნა, მიუხვა, მიუხვა. ჩვენი გოგო, ესე. გოგოს.